საღამოშვიდობის აღმალოთ რომ გვიყურებთ. კანონი აგვისტოს ომის განუწევი მიზეზების შესახებ ალბათ არასდროს დასრულდება. ისევე როგორც დავა თემაზე ვინ დაიწყო ომი. მარტივი პასუხები ასეთ კითხვებზე როგორც ჩანს არ არსებობს. 4 წლის თავზეც კი ამ საკითხზე საუბარი განსხვავებული მოსაზრებების მქონე ადამიანებს შორის როგორც წესი პირადი შეურაცხყოფებითა და ურაპატრიოტული განცხადებებით მთავრდება. ამიტომ დღევანდელ რემარკაში საავტორო კომენტარების გარეშე სამი მოკლე ამონარიდი ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის 1623 რეზოლუციიდან. სათაურიც საქართველო-რუსეთის ომის შედეგები. ევროსაბჭოს დასკვნითი დოკუმენტი სულ 32 მუხლისგან შედგება, თუმცა ომის დაწყების თარიღისა და ინიციატორის დადგენის თვალსაზრისით მნიშვნელოვანი მხოლოდ სამია. რეზოლუციის მეოთხე მუხლი ომის დაწყების თარიღს ეხება. ასამბლეა აცნობიერებს, რომ თუმცა 2008 წლის 7 აგვისტოს ომის წამოწყება შესაძლოა მოულოდნელი ყოფილიყო მის წევრთა უმრავლესობისთვის, იგი შედეგად მოყვა დაძაბულობის მნიშვნელოვან ესკალაციას, პროვოკაციებსა და ამის შედეგად უსაფრთხოების გაუარესებას, რაც ომამდე გაცილებით ადრე დაიწყო. არ იქნა გადადგმული ნაბიჯები დაძაბულობის განსამუხტად და ამრიგად სამხედრო ინტერვენცია კონფლიქტის ორივე მხარისთვის ერთადერთი არჩევანი გახდა. რეზოლუციის მეხუთე მუხლში სრულ მასშტაბიანი ომის დაწყების მიზეზები ახსნილი. ასევე 2008 წლის 7 აგვისტოს საქართველოს სამხედრო ძალების მიერ ცხინვალის წინააღმდეგ გაუფრთხილებლად საარტილერიო ცეცხლის გახსნა მდგომარეობა კიდევ უფრო დაძაბა და სრულ მასშტაბიან ომად გადააქცია. მძიმე არტილერია და საკასეტო ბომბები რაც მოქალაქეებს სერიოზულ რისკს უქმნიდა მართალია მისივე ტერიტორიაზე, მაგრამ მაინც საქართველოს მიერ შეუსაბამო ძალის გამოყენებას ნიშნავდა. ეს კი საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლისა და საქართველოს მიერ მშვიდობიანად კონფლიქტის მოგვარების ვალდებულებების დარღვევა იყო. და მეექვსე მუხლი, რომელიც ომში რუსეთის როლს ასახავს. იმავდროულად რუსეთის კონტრშეტევა, ფართომასშტაბიანი სამხედრო მოქმედება ცენტრალურ და დასავლეთ საქართველოსა და აფხაზეთში აგრეთვე წარმოადგენდა პროპორციულობისა და საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის, ევროსაბჭოს პრინციპების წესდებით გათვალისწინებული მოვალეობებისა და ევროსაბჭოში გაწევრიანების დროს რუსეთის მიერ ნაკისრი ვალდებულებების დარღვევას. ამან გამოიწვია საქართველოს ტერიტორიის მნიშვნელოვანი ნაწილის ოკუპაცია, ქვეყნის ეკონომიკური და სტრატეგიული ინფრასტრუქტურის ხელყოფა, რაც შეიძლება შეფასდეს ან უშუალო თავდასხმა საქართველოს სუვერენიტეტზე და ამრიგად ევროსაბჭოს წესდებით დარღვევად ან რუსეთის მთელობად გაეფართოვებინა მისი გავლენა ახლო საზღვარგარეთის სახელმწიფოზე. სულ ეს არის მოკლედ თუ შევაჯამებთ ომის 7 აგვისტოს საქართველოს სამხედრო ძალების მიერ ცხინვალის დაბომბვით დაიწყო. რუსეთის არმიამ არაპროპორციული კონჩერტევა განახორციელა. მოგწონს თუ არა, ზუსტად ასე წერია ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციაში, რომელსაც ასამბლეის სხვა წევრებთან ერთად ხელს საქართველოს წარმომადგენელი საწყის. საქართველო-რუსეთის ომზე საუბარს გადაცემის შემდეგ რუბრიკაში განვაგრძობთ. მატრიცაში კონფლიქტების დარგში სახელმწიფო მინისტრის ყოფილი მოადგილე კოალიცია ქართული ოსების წარმომადგენელი გია ვოლცკი. საღამოშვიდობის გია, მადლობა მოსვლისთვის. საღამოშვიდობის. ომის დაწყების თარიღი და ომის დამწყების, ასე ვთქვათ, იდენტიფიცირება სერიოზული პრობლემაა ქართული ოსებისთვის. ძალიან კარგად იყენებს ხელისუფლება ბიძინა ივანიშვილის გამოთქმას, რაღაცებს აჭრიან შესაძლოა, მაგრამ ვინ დაიწყო ომი? ესე დავსვათ კითხვა. იცით რა, ამ თემაზე საერთოდ რომ ეს დისკუსია ამ ფორმატში, როგორც თქვენ რომელსაც თქვენ დღეს მომიწვიეთ, არის აუცილებელი და ალბათ უნდა გაგრძელდეს ამ თემაზე საუბარი. მაგრამ გაგრძელება ამ თემაზე საუბრის არ უნდა წავიდეს იმ მიმართულებით, რომელიც თვითონ სახელმწიფო პროპაგანდამ და გარკვეულმა სტრატეგიულმა დაგეგმამ შემოგვთავაზა. ფაქტიურად სახეზე გვაქვს მცდელობა ხელისუფლებისა, რომ გააპრიმიტიულოს ამოცანა ხალხის წინაშე, ამომრჩევლისათვის ამოცანა და შეფასებას შესაფასებლად დაუდოს ორი საკითხი. ერთი, თქვათ, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლები ამბობენ და თვითონ ბიძინა ივანიშვილი, რომ საქართველოს დაიწყო ომი და თითქოს და არაც დაგიდევენ იმ დაღუპული ადამიანების და მათი ოჯახების ბედს, და მეორე მხარე ხელისუფლება, რომელიც კეთილშობილური პოზიციიდან გამოდის და ამბობს, რომ ეს ომი იყო რუსეთის მიერ დაწყებული
და ფაქტიურად ქართული ოცნება სწორედ ამიტომ ხასიათდება რაღაც პრორუსულ. ზუსტად ამიტომ ვკითხეთ, თორე სინამდვილეში ბატონ გია ყარყარაშვილი ყავდა გუშინ სტუმრად და გამიხილავით შემოსვამდე და მან თქვა რომ საერთოდ ეს კითხვა აბსურდული კითხვაა და ამაზე საუბარი საერთოდ არ არის. ანუ სამ პროფესიონალი სამხედროს მოსაზრება ამასთან დაკავშირებით ასეთია, მაგრამ პოლიტიკოსები სხვა პლანში საუბრობთ ხოლმე, ხო? ახლა არა, იცით გიასთან გუშინ წინათ კონდა ბათუმში გადავეღარეთ ერთმანეთს. ამ თემაზე საუბრობდი და ალბათ რაღაცა მის კვლევებს და ჩვენი ჯგუფის საექსპერტო ჯგუფის კვლევებს სულ ცოტა ხანში შევაჯამებთ და შევადარებთ. ამ თემაზე ჩვენ არ გვიჭირს. არის ეს მნიშვნელოვანი საკითხი, ვინ დაიწყო ომი და საერთოდ კითხვის ესე დასმა თუ არის? კითხვის ესე დასმა ისევე როგორც აი პრორუსი ხარ თუ პროამერიკელი ხარ, ომი ქართველმა საქართველომ დაიწყო თუ არა რუსეთმა დაიწყო. სწორე უთქვია, მე არ ვიცოდი რომ ესეთი პასუხი გაქცათ გიამ, იმიტომ რომ მთლიანობაში ომისკენ როგორ მივედით 8 აგვისტომდე ის არის მნიშვნელოვანი და იყო თუ არა ეს ომი გარდოვანი, აი ეს არის ეს უფრო საინტერესოა. ეს რასაკვირველი უფრო საინტერესოა, მაგრამ როდესაც აი თქვენ ამოიკითხეთ საპარლამენტო ასამბლეის დასკვნა ამონარედი, რომელსაც იმეორებს ბიძინა ივანიშვილი თავის გამოსვლის დროს და ამბობს რომ საომარი მოქმედებები დაიწყო ქართულმა მხარემ. სხვანაირად ვერც დაწერდა ვერც საპარლამენტო ასამბლეა და ვერც ევროკავშირის საგანგებო კომისია, რომელსაც უწერია რომ ქართული შეერაღებო ძალების მიერ ცხინვალის საარტილერიო დაბომბვით 2008 წლის 7-დან 8 აგვისტოს ღამეს დაიწყო ფართომასშტაბიანი შეერაღებული კონფლიქტი საქართველოში. ეს არის ის დასკვნა, რომელიც აბსოლუტურად არ გვავალებს, რომ შევაფასოთ საქართველომ დაიწყო თუ რუსეთმა დაიწყო. ექსპერტები დასდნენ ევროკავშირის დამოუკიდებელი კომისიის ექსპერტები, სამხედრო ექსპერტები მათ შორის, რომლებიც მოგვიანებით ქართულმა მხარემ რაღაცა ლამის რუსეთის აგენტებად შერაცხა და შეაფასეს პრეზიდენტის წერია კიდევაც, რომ პრეზიდენტ სააკაშვილის ბრძანებულებით რაოდენობა სამხედრო მოსამსახურეებისა ამავე დროს გამოყენებული სამხედრო ტექნიკა და შეტევის მიმართულება, ეს არის ფართომასშტაბიანი საომარი მოქმედებები. იყო თუ არა ამის აუცილებლობა მოსალოდნელი საფრთხის თავიდან აცილებისთვის? მანამდე იყო, დოკუმენტს თუ დაუჯერეთ, მანამდე იყო ესკალაცია, მნიშვნელოვანი პროვოკაციები, ეს იყო, ხო? რამდენიმე დღე მართლა ზიბომბებოდა ეხა ქართული სახელმწიფო. ამაზე არ არის საუბარი, არის იმაზე, რომ ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს იყო 2006-დან უფრო მეტად, ხო, მე თვითონ მომსწრევარ ამ მოვლენების, 2004-დან ფაქტიურად მთელი რიგი, როდესაც კომისია ამბობს, რომ მთელი რიგი პროვოკაციების საფუძველზე მივედით, ნელ-ნელა, აი ეს 2008 წლის აგვისტომდე, სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი. თუმცა 2004-დან 2007-დან თქვენ იყავით კონფლიქტების დარგში. 2004-დან 2006 წლის ივლისამდე და სწორედ ეს პერიოდია ყველაზე საინტერესო, იმის დამახას რა ხდება. ეხა ჯერ მინდა რომ აუცილებლად ის საწყისი მოცემულობა, რაც თქვენ თავიდან შემოიტანეთ განსახილველად, კიდევ ერთი დოკუმენტით დავასაბუთოთ. პრეზიდენტ სააკაშვილის ბრძანებულებაში არ არის ლაპარაკი იმის თაობაზე, რომ რუსეთი ჩართული იყო თავიდან და მოდიოდა შეტევაზე და სწორედ მისი შეტევის შესაჩერებლად გამოიყენა კასეტური ბომბები და ცხინვალს მთელი ღამე ბომბავდა ქართული მხარე და არა საქართველო. ერთიც რა გარკვეულად და ხაზგასმითა ვთქვათ, საქართველოს და ხელისუფლების გაიგივება ერთმანეთთან არის სწორედ ეს პროპაგანდისტული მახე, რომელშიც ცდილობს ეს ბოლოფონ სიტყვები ამ შემთხვევაში მარტივად რო თქვა, ანუ ცითრა სიტყვები არის, მაგრამ ქვეყანაშორისა ვერ შეიძლება, არ შეიძლება არსებობს, იმიტომ რომ ყველა ადამიანი არასოდეს არ არის ამ მომში. ანუ როდესაც ვამბობთ რომ რუსეთი საქართველოს ომია გარეგულისხმება, ხო ეხლა რასაკვირველია, საქართველო და რუსეთი თავისთავად ვერ იომებს ომებს, მათი ჯარები, ხო? სწორი აქცენტი რაც თქვენ გააკეთეთ, ხო, ჯარები და საქართველო, არა, მეორე მხარეც აქვს ამას და პარლამენტმა გამოაცხადა ჯარი ასრულებს. ან ჩვენ, მე და თქვენ და ან და თუნდაც ამ სტუდიაში მყოფებმა
დავისხე თომი, აქ ლაპარაკია სერიოზულ სტრატეგიულ შეცდომებზე და ხშირად ბევრ სტუდიაში დაურეკიათ და შეცდომებსაც არ ეძახიან, ეს არის შეცდომა, რომელიც დანაშაულზე მეტია და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ ახლა არ გვაქვს უფლება ემოციით გამოსაჭრეთ, არა? როდესაც პრეზიდენტი თავის ბრძანებულებაში 9 აგვისტოს ბრძანებულება, რომელიც 5 საათ საღამოს 5 საათსა და 26 წუთზე იქნა ხელმოწერილი, იქ ნათქვამია რომ 8 აგვისტოს რუსეთის ფედერაციის მხრიდან როკის გვირაბის გავლით საქართველოს შემოვიდა ასეულობით სამხედრო პირი და სამხედრო ტექნიკა. და ამავე დროს ნათქვამია კომისიის დასკვნაში, რომ ეს მასიური შეტევა, რასაც სამხედრო კონფლიქტის ფართომასშტაბიანი სამხედრო კონფლიქტის სახე აქვს, ეს დაიწყო შვიდში 23 საათსა და 45 წუთზე. აქედან ეს საკითხი დღესასრიგიდან უნდა მოიხსნას და ყარყარაშვილსაც სწორე უთქვი, აგენ. მოხსნათ ამიტომ. ხო, ამიტომ მოხსნათ. წინა პერიოდზე ვისაუბროთ. რამდენად ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში არის საინტერესო. რამდენად შესაძლებელი იყო საერთოდ ამ ესკალაციის, ომის, კონფლიქტის თავიდან აცილება? იყო თუ არა ამის შანსი? რასაკვირველია იყო. ეცეთ რა, ჩვენ არ გავგიკეთებია ფართოპიარი, თქვათ, იმპერიოდში სახელმწიფო სტრუქტურის კონფლიქტების მოგვარების სახელმწიფო მინისტრის აპარატის საქმიანობისათვის, ვინაიდან ეს ხელს შეუშლიდა საერთო საქმეს. გძელი რო არ გამოვიდეს ჩახლართული და დატვირთული ამემეებით, ერთი ვთქვათ, ბოლო ეტაპზე გავიდეთ თუ რა ხდებოდა და როგორ წაიყვანა, როგორ მიყვავდა ეს სამხედრო. მე ვერ ვიტყვი, რომ პრეზიდენტი სააკაშვილი გამოდიოდა ღიად იმ სამშვიდობო გეგმის წინააღმდეგ, რომელიც ეუთოს იმჟამინდელ საკმაოდ გამოცდილდა სახელოვან სახელიან დიპლომატთან, ბრიტანელ დიპლომატთან ერთად ჩამოვაყალიბეთ და მივეცით ამას საგზაო რუქის სახე. რას გულისხმობდა? ეს გულისხმობდა რამოდენიმე ეტაპს მოგვარები, სადაც პირველ ეტაპზე უნდა ყოფილიყო აუცილებლად გათვალისწინებული დობის აღდგენის ატმოსფერო, დობის ატმოსფერო შექმნა საზოგადოებებს შორის და შემდეგ ნელ-ნელა ეკონომიკური რეაბილიტაციის პროგრამებით, მოლაპარაკებებით, პროფესიონალური ჯგუფების ერთად დაჯენით სხვადასხვა სახელმწიფოებში მოგზაურობით და უამრავი პრობლემატური საკითხების, მათ შორის პოლიტიკური ნიშნის მქონე საკითხების განხილვით, უნდა ჩამოგვეყალიბებინა ის ატმოსფერო, რომელიც შექმნიდა ბაზას. ეს იყო გერმანიასტაბიანი პოლიტიკური მეორე მხარისთვის ცნობილი იყო და ისინი თანამშრომლობდნენ. თუ ეს ესე ამირან გულში მეროდა. საქმე მაგაშია, რომ სწორედ 2005 წლის დეკემბერში ეუთომ რუსეთის მონაწილეობით მხარი დაუჭირა ასეთ გეგმას. ნუ ამას ამის წინ იყო იგივე სააკაშვილის განცხადება გაეროს გენერალურ ასამბლეაზე, რომ ეს სამეტაპიანი გეგმა იყო ძალაში. ჩვენ დავიწყეთ მოქმედება. ევროკავშირის ძალიან სერიოზული, ევროსაბჭოს ძალიან სერიოზული და ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან სერიოზული მხარდაჭერით, მათ შორის ფინანსური და პოლიტიკური მხარდაჭერით. გავედით იმ ეტაპზე, როდესაც ფაქტიურად ცხინვალში აღმოჩნდით, შუა ცხინვალში, როდესაც ტენდერებში მოგებულმა ქართულმა კომპანიებმა, ეს საერთაშორისო გეგმა იყო, შუა ცხინვალში დაიწყეს მუშაობა გაზის მომარაგების სისტემის აღდგენისათვის. წყალმომარაგების სისტემის აღდგენისათვის. დაიდო ისეთი პროექტები საერთაშორისო მონაწილეობით, ფინანსური და პოლიტიკური ნიშნების მქონე მონაწილეობით, როდესაც ქართველებმა და ოსებმა, ამერიკელებმა, ავსტრიელებმა, რუსებმა, კანადელებმა იმუშავეს ერთად, რომ შეთანხმებულიყო 45 მსხვილი პროექტი, რომელიც ითვალისწინებდა ქართული და ოსური ინტერესების გადაბმას. ჩვენ 2006 წლის 14 ივნისს მოახერხეთ საერთაშორისო დახმარებით და განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატების დახმარებით, რომ ბრიუსელში ჩაგვეტარებინა ფაქტლად ეს ხელისუფლება, როიცით ხოლმე, თქმა ისტორიული შეუდანებელი და საერთოდ ამ კონფლიქტების ისტორიაში
მშვენიერი კონფერენცია, დიდი კონფერენცია, რომელიც ბრიუსელში ჩატარდა და საერთაშორისო თანამეგობრობამ გამოყო 12 მილიონი ევრო საწყისი ეტაპისთვის. თქვენ წარმოიდგინეთ ცხინვალის რეგიონში. ბატონო, ამის ჩამოთვა ძალიან დიდხანს. არა, შორს აქვს და მე ვხედავ რომ ყველაფერი მაშინ რა შეიცვალა, რატომ მოხდა ის რაც მოხდა. მიდიოდა რაღაც თანამშრომლობა, რაღაც პროექტები გამოიკვეთა. არა, რაღაც ნული. ხო, რაღაც პროექტები. არა, არა, რაღაც პროექტები. ისეთი ატმოსფერო შეექმნა, როდესაც აფხაზების ხრიდა აფხაზებმაც გადაწყვეტეს თბილისში ჩამოსვლა. ეს ტყვილა კი არ ჩამოსულა შამბა და შარდენზე სასეირნოთ. ჩვენ მოვაწერეთ ხელი ჯერ სოხუმში, მოვაწერეთ ხელი ნუშავ თანხმთით აფხაზურ მხარესთან, რომ შეგვექმნა ეკონომიკური საბჭო და ამ მიმართულებითაც საერთაშორისო თანამეგობრობამ ფული გამოყო. აქ არ იყო მარტო ეკონომიკაზე ლაპარაკი. აქ იყო სერიოზულ პოლიტიკურ მონაწილეობაზე ლაპარაკი. ისეთ რა ეკონომიკით გავედით პოლიტიკური შეთანხმების ფორმატებზე და ამერიკელებმა თქვეს ჩვენ დავდებთ ფულს ამ საერთო ანგარიშზე იმ პირობით თუ ჩვენ საშუალება მოგვეცემა შერეული საკონტროლო კომისიის სხდომებში მივიღოთ მონაწილეობა. რასაც შემდეგ იმან რა ქვიან სახელმწიფო მინისტრმა შემდეგ დანიშნულმა იაკობაშვილმა რაღაც ეს კაკა თუ კაკა და აგდებით მოიხსენია, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი ამბობდა მაშინ, როდესაც მე ფორმატში ჩავჯდები სალაპარაკოდ, როდესაც 4 მილიონი დადებული მაქვს საერთო საქმისათვის, ვერანი ვერ შემაჩერებს, რომ პოლიტიკურ თემებზე ვილაპარაკო. იგივე იყო საფრანგეთი, უკვე ჩართული იყო გერმანია, უკვე კარგად მიდიოდა. იცით რა, როდესაც შუა ცხინვალში ბიზნეს ცენტრს გახსნი, რომელიც მეორე სართულზე კომპიუტერული ოთახით არის უზრუნველყოფილი, ქვემოთ საკონფერენციო დარბაზებია და ზემოთ კიდე სასტუმრო ოთახები ქართველი და ოსი ექსპერტებისათვის. ეს უკვე სერიოზულ წარმატებაზე. აბსოლუტურად გეთქვა, მაგრამ რა მოხდა მაშინ? რატომ მივედი დომამდე? რატომ გადაწყვიტა ხელისუფლებამ შეეცვალა ეს შვიდობიანი კურსი? მოხდა ესეთი რამ. ივლისში თუ ერთი თვით ადრე ივნისში არ მახსოვს ზუსტად, მე ვიყავი ჩასული ვაშინგტონში დელეგაციასთან ერთად, ირაკლის კოალასანია და ძალიან სერიოზული, აი ღრმად მნიშვნელოვანი საუბარი ჰქონდა საკვანძო ფიგურებთან ამ თემაზე. ამერიკის შეერთებული შტატები გვთავაზობდა გარკვეული პერიოდი თავის შეგვეკავებინა ყოველგვარი დაძაბულობისაგან რუსეთთან, იმიტომ რომ რუსეთი იყო ერთადერთი ბერკეტი, ვისაც შეეძლო ამ სამშვიდობო პროცესისათვის ხელი შეეშალა და სამაგიეროდ რეალური წინაპირობა არსებობდა იმისათვის, რომ გალის რაიონში 300 საერთაშორისო მეთვალყურე შემოსულიყო. რეალური წინაპირობა არსებობდა იმისათვის, რომ თბილისში ჩამოსულ ოსებს, როდესაც ეს პროექტები უკვე შეთანხმებული იყო ყველაფერი, წვანე შუქი აგვენთო სწორედ თბილისიდან აი ამ პროცესებისათვის. რეალური წინაპირობა შეიქმნა იმისათვის, რომ ჩვენ აფხაზებთან დაგვეწყო უკვე ლაპარაკი ქართულ-აფხაზურ პროექტებზე, ეკონომიკურზე და ამავე დროს პოლიტიკური მოგვარების ფორმატის აღდგენაზე, საკოორდინაციო საბჭო თავის სამუშაო ჯგუფებით, ანალოგიური როგორიც არის ჟენევაში. ანუ ჟენევაში დიდი დონის წარმომადგენლები იღებენ გადაწყვეტილებას და ქვემოთ შესაბამისად აფხაზეთში, თბილისში, სოხუმში, თბილისში და დაიწყო ჩვენი საუბარი, მე თვითონ ვიყავი თქვა ტოლვილების საკითხებზე ჩასული გალის რაიონში მონაპარაკებაზე, ეკონომიკურ თემებზე ვერ მოვასწარეთ, თუმცა უსაფრთხოების თემებზე დაიწყეთ უკვე საუბარი და აი ამ მომენტში თქვენმა მაყურებელმა შეაფასოს რა მოხდა. ხდება ესეთი რამ, რომ პრეზიდენტი სააკაშვილი შემოდის წინადადებით შეიცვალოს რაღაც სტრუქტურა მთავრობაში, რომელიღაც და უწყებას გადაერქვა სახელი, ანუ პარლამენტმა ახლიდან დაამტკიცოს შემადგენლობა და ხაინდრავა, როგორც სახელმწიფო მინისტრი, არ შეიტანეს სიაში. კი არ მოუხსნიათ, რაბისად სიაში არ შეიტანეს. Ну მე მერაბანთაძე დაენიშნა იმ წუთში უთხარი, რომ თქვა ეს კურსი არ შეესაბამება ჩემს პირად შეხედულებებს ამ თემაზე და ერთკვირაში უნდა წავიდე, მაგრამ 15-16 ელჩი არის ჩამოსასვლელი ცხინვალში, რომ ნახონ მათი გადასახდელების გადამხდელები რაში დებენ ფულს. ასე რომ შუა ცხინვალში ვიყავი, უშველებელ დელეგაციით ჩავედი შუა ცხინვალში, ვეძებდით შესაბამის ოფის გორში
რომ აი პროექტია თქვა ისეთ საწავი არხის სათაო ნაგებობის მშენებლობა ოსურსოფელში, მაგრამ იქიდან გამოსული წყალი გადადის ქართულში, ოსურში და ასე შემდეგ. ეს ერთ-ერთი არამნიშვნელოვანი მაგალითია. ყველა პროექტი ესეთი იყო. ყველა ფორმატი პოლიტიკური მოლაპარაკებების დრამატულად შეიცვალა. რუსთან ერთად, რუსეთის წარმომადგენელთან ერთად, უკვე დაჯდა მოლაპარაკების მაგიდასთან ამერიკელი, ფრანგი, გერმანელი და მეგობართა ჯგუფი, როგორც აფხაზეთის, ასევე ცხინვალის რეგიონის. მე გიყვებით ერთ მეასეც იმისა, რაც რეალურად იმ პერიოდში ხდებოდა. აი, აქედან გამომდინარე, შემდეგ უკვე დაიწყო სუსხო მიმართულება. რატო, რაღაც ბიზნესი ხო ქონდა ამას? თუ ესე ეს რატომ არის, რომელიც ხემდე ტანჯავს მეც და სხვებსაც ძალიან ბევრ ადამიანს და სწორედ აი ამ ვითარების გადასაფარად პოულობენ ადამიანებს, რომლებსაც უზრდიან მოტივირებას, ეს არიან ზონდერები, შეიძლება უბრალო მოქალაქე, ადმინისტრაციული რესურსი, რომელიც სოფლებში თუ სხვა შეხვედრების დროს იქიდან შემოგძახებენ უფრო უცეფრო, აი ომი საქართველომ დაიწყო თუ რუსეთმა დაიწყო, ამ დროს ვითო პრობლემა სულ სხვარამეშია. თუნდაც იმაში, რასაც აგერ კონდოლიზა რაისი ამბობს თავის მოგონებებში, კონდოლიზა რაისი მემუარებს რო წელს, ეს იმას არნიშნავს, რომ ამ დღეს, ან მითუმეტეს მაშინ, უსერიოზული პოზიცია ეკავა, რომელიც წვიტავდა ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკას. და ის კონკრეტულად ამბობს, ეუნება პრეზიდენტს, ბატონო პრეზიდენტო, ნუ მისცემთ რუსებს იმის საშუალებას, რომ თქვენი პროვოცირება მოახდინოთ. თქვენ გახსოვთ, როდესაც პრეზიდენტმა ბუშმა დააკვირდეთ, განაცხადა, რომ მოსკოვის შეეცდება გაიძულოთ რამე სისულელის გაკეთებას. ანუ უშვებს, რომ მას სააკაშვილს სისულელის გაკეთების შანსი აქვს. ნუ ბიძგებ რუსეთის შეერაღებულ ძალებს მოქმედებისაკენ, არავინ მოვა თქვენ დასახმარებლად და ამის გამო წააგებთ. მე ესე ვფიქრობ, ჩემი გადმოსახედიდან, შეიძლება კიდე სხვა ფაქტორებიც არის, რომ ხელისუფლება, სახელისუფლო სტრუქტურები და ვითარებისთვის არაადეკვატური ემოციის მქონე სააკაშვილი სერიოზული პროვოცირების კონსპირაციის ხვერპლი გახდა. როდესაც გადაწყვიტა, რომ სანაკოებს ანტიკონსტიტუციურად არჩეულს სამხრეთო ოსეთში შეუძლია დააბალანსოს კოკოეთის გავლენა და შეიძლება ამას მოყვეს მოგვარება, რაც გამორიცხულია, იმიტომ რომ გავარდა თუ არა თოფი, მისი ნახევარი მთავრობა მოსკოვში აღმოჩნდა, ერთმა ღიად თქვა კიდევაც, რომ ფსბ-ს დავალებებს ვასრულებდი, თუმცა ნაკლებად მჯერა ამისი, და მოხდა ის, რომ სააკაშვილი გადავიდა პირდაპირ ღიად დაპირებებზე დევნილებთან შეხვედრის დროს და აქ ამბობს 4 დეკემბერს, რომ ცხინვალის რეჟიმი არის მოყანყალებული, როგორც ამოსაღები კბილი. და მე დაწმუნებული ვარ, რომ 5 იანვრის არჩევნების კარგად ჩატარების შემთხვევაში, ანუ თუ ამირჩევ, ეს არის მართლა კვირების ან თვეების საკითხი. ამაში აბსოლუტურად ვარ დაწმუნებული, ამაზე ზუსტი ინფორმაცია მაქვს. ზუსტი ინფორმაცია მაქვს. ისიც რა არის? პროვოკაციაზე წამოგება არის ის დასკვნა, რომელსაც ხშირ შემთხვევაში საერთაშორისო ექსპერტები ამას საუბრობენ. აქაც მათ შორის პრაქტიკულად ეს არის. მაგრამ როდესაც შენ ამბობ, რომ აფხაზეთში ზამთარშია შეხვედრა დევნილებთან, რომ გარანტიას გაძლევთ, რომ შევავთ და შემდეგ ზამთარს აფხაზეთში გავატარებთ, მაშინ როდესაც ყველანაირი ფორმატი შეჩერებულია მოლაპარაკების, ნუ ანალოგია რაში გავალოთ, რომ მე თქვენ გეუბნებით, თქვათ, რომ ჩემი ადვოკატი თქვენ ადვოკატს მოელაპარაკება რაღაც თქვენი საკუთრების, მაგრამ როდესაც ადვოკატები არ ლაპარაკობენ, მოლაპარაკების პროცესი დამთავრებული და ჩაშლილია და გარანტიას იძლევი, რომ შეხვალ, ეს იმას ნიშნავს, რომ ძალას გამოიყენებ. ეს იმას ნიშნავს, რომ ძალის გამოყენების მუქარას უშვებ. სწორედ აქედან გამომდინარე დაგეგმა და განახორციელა რუსეთმა ის, რაც განახორციელა. იგი ოკუპანტია, მას ტერიტორიები აქვს ოკუპირებული. ძალიან დიდი მადლობა. გია ვოლსკი იყო მატრიცის სტუმარი, გადაცემის შემდეგ ნაწილში, კვლავ 2008 წლის აგვისტო, ოღონდ ამჯერად არა პოლიტიკოსის თვალით. მატრიცაში ფოტოგრაფი გია აბდალაძე. რეკლამის შემდეგ. მატრიცაში 2008 წლის აგვისტოზე ვსაუბრობთ. მოსახლეობის დიდმა ნაწილმა ომის საშინელება ოპერატორებისა და ფოტოგრაფების კამერების ობიექტივებიდან დაინახა. მატრიცაში ფოტოგრაფი გია აბდალაძე.
გამომშვიდობის ეგია მადლობა მოსწრებით თქვენ ერთ-ერთი ის ფოტოგრაფი ხართ რომლის ფოტოებიც ყველაზე ფართოდ გავრცელდა ასე შეიძლება ითქვას რომ რა რიცხვში მოხდით ომში რა რიცხვი იყო როდესაც ჩავედით გორში ტრიალეთს ტელევიზიის ტერიტორიაზე ვიმყოფებოდით როდესაც რეიტერის ფრანს პრესის ეპას აპეს ადგილობრივ ბიუროს წარმომადგენლები ვინც იყვნენ და სხვა ჟურნალისტები სხვადასხვა გაზეთების რედაქციების წარმომადგენლები იქ ვიყავით ამოყრილები და რა ვიცი ჩვენ ნაწილდებოდით რადგან აი პერიოდში არანაირი ინფორმაცია არ იყო რა ხდებოდა საერთოდ საიდან გაიგეთ საომარი მოქმედებების დაწყების შესახებ რა ინფორმაცია ქონდათ წახვის რვაში უბრალოდ ადექი და წახვედი არა ტელევიზიით გამოცხადა პირველი ეგ იყო მე რედაქციაში უკვე დავალება იყო ესეთი რომ წავსული ხარ და გადაგვეღო გარდა მაგისა მე იმ პერიოდში მუშაობდი ამერიკის საინფორმაციო ფოტოსააგენტოზე სტრინგერად და ვიყავი მივლინებით რო იყვნენ ეს რა ამ პერიოდში. და ვცდილობდით ყველაფერი გადაგვეღო ის რაც ხდებოდა. რა ხდებოდა? აი თქვენი თვალით სამხედროებს რაღაც თავიანთი ტერმინები აქვთ იმის მოსაყოლად რა ხდებოდა. რეზერვისტები, რომლებიც ესე ადამიანურენაზე საუბრობენ, სხვა რაღაცას ყვებიან. აი ჟურნალისტის, ფოტოგრაფის თვალით რა ხდებოდა გორში, როდესაც თქვენ ჩახვედით? ძალიან ძიმე სურათი იყო, სხვათა შორის, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ხვდებოდით ყველაზე მთავარს სად უნდა წასულიყავით და რა უნდა გავაკეთებინა არისო არაფერი რაღაც პუნქტები შექმნილი სპეციალურად სადაც ინფორმაცია ტრიალეთის ტელევიზია რომელიც ხათაშიულის 24 საათის განმავლობაში მუშაობდა აი რა არ ვიცი თავდადებით იყვნენ გადადებულები იყვნენ იქ თანამშრომლები რომ დახმარებოდნენ ყველა იმ ჟურნალისტს ვინც ჩადიოდა მაგრამ ინფორმაცია იმდენად წირი იყო რომ ფოტოშორის ამ ინფორმაციის ვაკუმში ეწირა ის ორი რეპორტერი რომელიც დახვრიდეს ვარწდები 8-ში თუ 9-ში ზუსტად აღარ მახსოვს რომელი რიცხვი იყო მაგრამ საშა კლიმჩუკი იყო რეპორტერი და ჩიხლაძე გიგა მე მგონი თუ ვარწდები ალანიას კორესპონდენტი პირველი სხვერფლი რეპორტერებს შორის იყვნენ აი ეს ადამიანები ჩვენ არ ვიცოდით ინფორმაციას შემდგომში გაერკვა რომ ეს ქალაქს ეტყობოდა რომ მიმდინარეობს რაღაც მიზან დასახული ოპერაცია ან მოსახლეობის გასაყვანად ან რაღაც ჯარები გადაადგილდება რაღაც გეგმის მიხედვით. და მოყრილი იყო იმ პერიოდში რეზერვის და საკმაოდ დიდი ჯგუფი ცენტრალურ მოედანზე აი სანძეგლის ადგილას ხო და რაღაც უფრო ესეთი სიმშვიდე იყო თავდაპირველად. ყოველ შემთხვევაში არ იგრძნობოდა, მაგრამ უკვე გარკვეული დროის შემდეგ 9 რიცხვში უფრო დაიძაბა სიტუაცია და ყველა ხვდებოდა უკვე რომ რაღაც ძალიან ძიმე მდგომარეობაში რო იყო, იმიტომ რომ სოფლებიდან გამორბოდა. ია ხვდებოდა რას ნიშნავს? არანაირი ოფიციალური ინფორმაცია არ იყო, არ როგორ წესი ხო? იცი რა არის, სოფლებიდან როდესაც გამოდიოდა ეს ხალხი მე ვისაც უყურებდი ახლა ბევრი ადამიანი ისე გამოსულა საკუთარი სახლიდან რომ აი არაფერი ზედმეტი არ წამოუღია. ანუ ეს იმაზე მეტყველებდა რომ სრულიად ინფორმაციულ ვაკუუმში იყო მოსახლეობა იმ პერიოდში. რომ აი ესეთ საომარი მოქმედებები ხდებოდა მათ ირგვლივ და მათ გარშემო რა, იმიტომ რომ ზოგიერთი ისე წამოვიდა რომ მეუღლეს ეძებდა და ვერ პოულობდა, ანუ ოჯახის წევრები იყვნენ სხვადასხვა ადგილებში. და სახლებს ისეტოვებდნენ და გამოდიოდნენ, ნუ არ ვიცი, ეს იყო ყველაზე ძიმე ემოციები, იმიტომ რომ ის ხალხი მე მგონი ხვდებოდა იმას, რომ ანუ მოკლე დროით არ ემშვიდობებოდნენ საკუთარ კუთხეს და საკუთარ სოფლებს და საკუთარ ადგილებს, რომლებიც უმეტესობა ეს სოფლები საერთოდ მიწასთან არის გასტურებული. ყოველ შემთხვევაში უკვე დღევანდელი გადასახედიდან რო გადახედო ამ ხალხის სახეები მართლაც აი რაღაც საოცარი ემოციი და ემოციები. თუ გონდათ რომ ცხინვალში შესულიყავით და გადაგებო რა ხდებოდა? იცით რა არის, ჩვენ უფრო ფრთხილად ვიყავით, იმიტომ რომ როდესაც გავიგეთ ამ ბიჭების დახვრეტის ამბავი თან დაკავშირებით. ცოტა არ იყოს შევშენი რაღაცა მომენტში 9 რიცხვში დილით გამთენისას ვაპირებდი ცხინვალის მიმართულებით წასვლას. რაღაცები გადაგვეღო, მაგრამ იქ მოუყევით დაბომბვაში თითქმის რუსეთის ტრენავებმა ჩამოყარეს ჭურვები და გადავწყვიტეთ რომ უკან დაუბრუნებულიყავით გორის მიმართულებით და გორში უბრალოდ დილის 10 საათი იყო თუ არ ვცდები
აი ცნობილი კადრები რაც არის ეს ძმაძმას რო ეხუტება და ეს ქალბატონი რო არის ცეცხლის ფონზე რომელმაც ნიუ-იორკ ტაიმსი, ვაშინგტონ პოსტი, ჩიკაგო ტრიბიუნი, შტერნი ყველა მსოფლიოს ყველა გამოცემის პირველ გვერდებზე იყო ეს ფოტოები და სიმართლე რო გითხრათ ამ ფოტოებით შეიტყვეს რო რა ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში ანუ რა ადონის აგრესია იყო და როგორ ნადგურდებოდა ყველაფერი და მაგ ფოტოებმა თავის დროზე ითქვა კიდევაც ეგ რომ ინფორმაციული ომი პრინციპში ამ კადრებმა იმას ქნის რა ქვია მოგვაგებინეს რა ოპერატორებიც ვინც მუშაობდა ბიჭები იქ ვინც არიან ყველა თავდადებულად იყო უნდა გამოსულიყო კაცშულმა არიცოდა ვინ დაბრუნდებოდა სახლში და ვინ არა შეიძლება ერთი კადრის გამო როგორც ხონებული რეპორტერები და მეორე გორშიც ხო ჩამოვარდა ჯული როდესაც ორი უცხოელი რეპორტერი შეეწირა ოპერატორი და ჟურნალისტი. ხუთი ჟურნალისტია და ხუთი ჟურნალისტი არის რამოდენიმე დღეს დაღუპული, მაგრამ რა ვიცი, ხო დღეს დღეობით ჩვენ რეპორტერები ვინც ახალს სულ მიხსენიებთ ხოლმე ამ ჟურნალისტებს, მაგრამ ნუ ომის თემატიკიდან გამოდინა ძირითადად საუბარია ჩვენ ჯარისკაცებზე, რა თქმა უნდა, იმათაც ეკუთვნით, რა ვიცი, გმირთა გმირები არიან და თავი დადეს ყველაფრისთვის, რომ ჩვენი სამშობლო უფრო უკეთესი ყოფილიყო, მაგრამ ნუ დღევანდელი მდგომარეობა როგორც არის, არის, მაგრამ ფაქტი ფაქტად შევა, რომ არც ეცა უნდა დაგვავიწყდეს იმ ადამიანის არც ეც სახელი და გვარი იმ გმირების, იმ ბიჭების, იმ გულანთებული ადამიანების, რომლებიც ყველაფრისთვის წავიდნენ იქ საკუთარი სიცოცხლე დათმეს. Я იყო შეგზნება რომ ჩვენ ჯარი თქვა წინ მიიწევს რაღაც ეტაპზე მაინც და მეორე უცებ კატასტროფის და უკან გამოქცევის. გასაუგნებელი იყო ერთი მომენტი, როდესაც აი ცხინვალის გზაზე ჩვენ შევატყვეთ ჯარისკაცები, რომლებიც ფეხს არ უჩქარებდნენ. აი ჩვეულებრივად ნელი ნაბიჯებით ცდილობდნენ ხეებს ამოფარებოდნენ, რადგან თვითრენავები ყრიდნენ თავიანთ ჭურვებს და ერთ-ერთ ჯარისკაც რო შევეკითხეთ, რა ეს რო ჩამოვარდა, რა მნიშვნელობა აქვს, იქ დავარდება თუ აქ დავარდება, ანუ გაქცევის მცდელობა არც ეს ჯარისკაც არ ქონია, გამიგეთ? აი შიშის მომენტი მე ვატყობდი ამ 19 18 19 წლის ბიჭებს, რომ ისეთი გულანთებით და ისეთი შემართებით იყვნენ, რომ აი შიშის მომენტი არც ეს არ ქონია მაგათ რა. ეს რადიკალურად სხვა თაობა იყო, რა სხვა ბიჭები იყვნენ, რა სხვა გული, სხვა შემართებით, ფეხი არა უჩქარებია დამიჯერებ. არც ეს არ შეშინებია, არც ჭურვის, არც არაფრის. ჩვეულებრივად მოდიოდნენ თუ საჭირო იქნებოდა საკუთარ სიცოცხლესაც დათმობდნენ აი ქვეყნისთვის და ყველაფრისთვის. ადგილობრივი მოსახლეობაც ეგრე იყო. მიუხედავად იმისა, რომ გამოდიოდნენ და ტოვებდნენ აი მამაკაცებს და იმას ჰქონდათ აი ეს შიგნით ის იმის განცდა რომ უკან დაბრუნებულიყვნენ და შებრძოლებოდნენ და შეეჩერებინათ, მაგრამ რაც არის, რაც მოხდა და რაც მინდა გითხოთ, აუცილებლად ჩვენს ხედავთ თავრებზე, ესე ვთქვა, სამხედრო ძალების ხელმძღვანელობაზე. ისე დაიწყო და ისე დამთავრდა მთელი ეს ამბავი, რომ არც ერთხელ რაღაც ორგანიზება ჟურნალისტებისთვის არ გაუკეთებიათ. როგორც წესი, ჟურნალისტებთან თქვა, მე ომში არ ყოფილვარ ჟურნალისტად, მაგრამ ფილმებიდან მაინც გვახსოვს, რომ ეწყობა რაღაც შტაბები, სადაც ინფორმაციას იძლევიან. არა, შტაბი იყო ჩამოყალიბებული რეალიტის ტელეკომპანიაში. ეგ მოძღვარწები თუ არ გათმახსოვს, გოკა გაბაშვილი იყო მაშინ ის პიროვნება, რომელიც ხო წესი კურირებდა ამ ამბებს, მაგრამ ვერაფერს ვერ გეტყვით რა მაგასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სრულ ინფორმაციო აკუმში იყო ყველა ჟურნალისტი აბსოლუტურად. ინფორმაცია არ არსებობდა იმის თაობაზე, სად რა ხდებოდა. სრულიად შემთხვევით შეიძლება ამოყოფილიყო ისეთ სოფელში, სადაც უკვე რუსები იყვნენ შესული და ხოცავდნენ ხალხს და წვავდნენ სახლებს და ანადგურებდნენ ქვასქვაზე არტოვებდნენ, ისე შედიოდნენ სოფლებში. ნუ არ ორგანიზებული იყო. ანუ ინფორმაციული თვალსაზრისით, ანუ ამისთვის მზად არიყო არავინ. არიყო არანაირი მომზადება იმის თაობაზე, რომ როგორ სპონტანურად ხდებოდა ყველაფერი. ჩვენც აი გორის ეს კადრები რო არ გადაგვეღოდა, არ გვეჩვენებინა ყველასთვის. სხვათა შორის რო რაღაცაან ოპერატიულად მოხდა ეს, რომ აი ეს კადრები რო ქალბატონი რომელიც არის იქ შვილს დასტიროდა ერთი უამრავი ადამიანი დაიღუპა იმ პერიოდის
გამალობაში რა შირობიანი მოსახლე და საქმეც იმაშია რომ აქცენტი მაღაზე გაკეთდა ამ ფოტოებში რომ ჩვენ ვაჩვენეთ თელსოფლიოს რომ შვიდობიან მოსახლეობასაც ებრძვიან ესენი და ცდილობენ რომ გაანადგურონ ყველაფერი აქ არ არის საუბარი იმაზე რომ ჯარისკაცი ებრძვის და რაღაც სხვათა შორის უცხოელი რეპორტერები რომლებიც იყვნენ შემოსულები ვლადიკავკაზის მხრიდან ისინიც გაოგნებულები იყვნენ იმიტომ რომ ეს რუსის ჯარისკაცები ამ საცოდავ გარდაცვლილ ჩვენ ჯარისკაცებს ხდიდნენ მათ განსაცმელებს ჩექმებს იყენებდნენ და ნუ რაღაცა ეგ ამაზენი კადრებიც აქვს გადაღებული მაგრამ ეს ისტორია ჩვენი ქვეყნის და ეს კადრები დარჩება რა ვიცი მე იმედი მაქვს რომ ყოველ შემთხვევაში რაღაცა გარკვეული დროის შემდეგ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება თითოეულ ამ კადრს და თითოეულ იმ ადამიანს ვინც რაღაც გადაიღო იმიტომ რომ ლევან გებუაძე იყო ოპერატორი რომელმაც აი გორის დაბომბვის დროს მოხდა იქ ჩვენთან ერთად იყო და საკმაოდ რა ვიცი ძალიან მამაცურად და ძალიან ისეთი იმით შეაგროვა ეს ყველაფერი იმიტომ რომ არანაირი კადრები არ არსებობდა ანუ იყო რაღაცა ტაბუ დადებული რომ არ შეიძლებოდა ამ ზღვარს იქეთ გადასულიყავი ჩინოვნიკები ამბობდნენ რომ აი ქარ წახვიდე აქ წახვიდე და რო ეკითხებოდი სად უნდა წახვიდე გეუბნებოდა რომ არ ვიცით და ძირითადად რეპორტერები თვითონ თავიანთი რისკის ფასად ცდილობდნენ რომ კადრები მოეპოვებინა და გაევრცელებინათ ეს შესახებ ძალიან დიდი მადლობა გიორგი აბდალაძე იყო მატრისის სტუმარი გადაცემის შემდეგ ნაწილში უკვე დღევანდელობაზე ქართველი ემიგრანტების საგარეო საქმეთა სამინისტროს წინააღმდეგ და საკუთარი საარჩევნო უფლებების დასაცავად მატრისაში ამერიკული ორგანიზაციის Capital Link-ის დამფუძნებელი გრეგ მინჯეკი რეკლამის შემდეგ ორიოდე კვირის წინ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის ბრძანებით უცხოეთში მცხოვრები ქართველებისთვის წინასაარჩევნოდ რეგისტრაციის წესები შეიცვალა. ბრძანების თანახმად საკონსულო აღრიცხვისთვის ემიგრანტებს საცხოვრებელი ადგილიდან ცნობის წარდგენა დაევალათ. მინისტრის ბრძანებამ ქართველ ემიგრანტთა მძაფრი უკმაყოფილება გამოიწვია. მათი უმეტესობა სამწუხაროდ საზღვარგარეთ არალეგალურად იმყოფება. შესაბამისად მოთხოვნილი დოკუმენტის წარდგენა მათთვის სერიოზული პრობლემაა, რაც თავის მხრივ ემიგრანტებს არჩევნებში მონაწილეობის უფლებას ართმევს. საპროტესტო აქციები პრაქტიკულად ყველა იმ ქვეყანაში გამართა, სადაც ქართველი ემიგრანტების დიდი რაოდენობა იმყოფება. დღეს ქართული დიასპორის წარმომადგენლები უკმაყოფილებას ნიუ-იორკსა და სტრასბურგში გამოთქვამდნენ. ჩვენ პროტესტს გამოვთქვამთ საგარეო საქმეთა სამინისტროს 158 ბრძანებულებას, რომელიც ზღუდავს ემიგრანტების მონაწილეობას არჩევნებში, არამარტო ამერიკაში, არამედ ევროპის ქვეყნებში და ასეთი ბრძანებულება, ჩემის აზრით, არცერთ ქვეყნის საგარეო საქმეთა სამინისტროს საარჩევნო პერიოდში არ აქვს მიღებული თავისი მოქალაქეების მიმართ. სანამ ჯერ კიდევ გვიან არ არის, მოვეგოთ აზრზე. დავინახოთ რა არის სიმართლე, ნუ ვიცხოვრებ სიცრუეში, ნუ გავზრდით საკუთარ შვილებს სიცრუეში. ჩვენ მიგვაჩნია რომ კანონი, რომელიც ითვალისწინებს დაავადებულებს ქართულ ემიგრანტებს აუცილებლად დარეგისტრირდნენ საკონსულოებში, რათა მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში, არის უკანონო, არაკონსტიტუციური და რომელიც ეწინააღმდეგება ყოველგვარ ლოგიკის კანონებს. თბილისში კი დღეს საგანგებო პრესკონფერენცია ამერიკული ორგანიზაციის Capital Link-ის წარმომადგენლებმა გამართეს. Capital Link-ი ამერიკის მთავრობის მხარდაჭერით წლების განმავლობაში უზრუნველყოფდა საარჩევნო პროცესების დემოკრატიულობას, ეგრეთ წოდებული არასტაბილური დემოკრატიის ქვეყნებში. ორგანიზაციის წევრების საქართველოში ჩამოსვლის ერთ-ერთი მიზანი ქართველი ემიგრანტების საარჩევნო უფლებების დაცვაა. მატრისაში Capital Link-ის დამფუძნებელი რეგ მინჯაკი. საღამოშიდობისა, მადლობა მოგზანებისთვის. პირველ რიგში მინდა რომ ძალიან მოკლედ მოგვითხროთ თქვენი ორგანიზაციის შესახებ, მისი მთავარი მიზნები და მისი გამოცდილების შესახებ. Good evening. First of all, I want you to shortly, briefly tell us about your organization and the aim. What are you aimed for? Well, first, დიდი მადლობა, გიორგი, for having me on and being able to talk about our organization. It's interesting, I hadn't seen that footage of those other actions, so I'm glad to see that.
But our organization is based in Kiev, mostly to be close to our chairman, who is Dr. Georgi Sigua, yes. Who I'm sure a lot of your viewers know. He's living there as an expatriate. Პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ ჩემი მოწვევისთვის. მოხარული ვარ, რომ ვიხილე ეს ვიდეო მასალა, რომელიც აქციებს შეეხებოდა. ჩვენი ორგანიზაცია დაფუძნებულია კიევში, იქ სადაც მოღვაწეობს ამ ორგანიზაციის ლიდერი გიორგი სიგუა, რათა ვიყოთ მასთან ახლოს, სწორედ ამიტომ მოღვაწეობ ჩვენ დღეს კიევში. And it was his vision and his awareness that when the Georgian government introduced its very innovative Skype-based internet registration program, he thought that would be a great opportunity to use that platform to register many many Georgian voters that are living abroad. Სწორედ მისი ინიციატივა იყო, გამოხმაურებოდა მთავრობის ახალ ინიციატივას, რაც შეეხება ქართველი ემიგრანტების არჩევნებში რეგისტრაციას Skype-ის ანუ თანამედროვე ტექნოლოგიების მეშვეობით. This meant that Georgians that weren't near a consulate no longer had to go just to a consulate to get their registration. They would have to potentially go back to vote, but at least they'd be registered. And that's important for Georgians living, say, in Los Angeles or San Francisco, mm-hmm. where they're 4,000 kilometers away from the nearest consulate. ეს ინიციატივა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ ქართველებისთვის, რომლებიც ახლოს არ ცხოვრობენ საკონსულოებთან, მაგალითად ისინი, ვინც ცხოვრობენ ლოს-ანჟელესში ან სან-ფრანცისკოში, რომელიც საკმაოდ მოშორებულია საქართველოს საკონსულოებიდან, მათთვის გამარტივებულია ეს პროცედურა. So Dr. Sigua, like I said, took that opportunity to put together a team that I was glad to be invited to try to come up with a strategy to really use this to register the vast number of Georgians that are out of the country. ბატონი გიორგის ინიციატივა იყო შეექმნა ეს ჯგუფი, მოხარული ვარ, რომ მე ვარ ამ ჯგუფის წევრი და ჩვენ ჩამოვედით საქართველოში, რათა გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა და უფრო მეტი ადამიანისთვის გავხადოთ ხელმისაწვდომი მთავრობის ახალი ინიციატივა. თუმცა გამოჩნდა საგარეო საქმეთა მინისტრის ახალი ბრძანება, რომელთაც იმისთვის, რომ არჩევნებში მონაწილეობა მიიღო, ქართველებმა დადგნენ სპეციალურ საკონსულო აღრიცხვაზე. ამ ყველაფერი უცებ შეიცვალა. However, we have aralegalepsia khosobat. Mara marto qualoze. However, we have special order prohibiting some illegal persons living abroad Georgia to being registered. The original order did require that there be some kind of proof of residency. But the first set of registrations that we started doing, they weren't really enforcing that. The later modifications to the decree, I think there were 3 all the way up through the end of June, did reemphasize the need to prove your residency, and that did have a negative effect on our registration efforts. თავრობის გაზრდილი მოთხოვნები საკმაოდ ნეგატიურად აისახა რეგისტრაციის პროცესზე, ვინაიდან ის ინფორმაცია, რომელიც მოთხოვნილ იქნა ემიგრანტებისგან, მათთვის აღმოჩნდა ნეგატიურად პროცედურა. პრაქტიკულად გვაქვს თუ არა რეალურად საფრთხე იმისა, რომ ქართველი ემიგრანტები ვერ მიიღებენ ახლა არჩევნებში მონაწილეობას? Do we have threats that Georgian immigrants will not be able to participate in Georgian elections? At this point, we are not confident that we could get people to register with these regulations in place, and that's why we're here to question why it is that the Georgia government really needs that information. It's not their responsibility to determine legality or illegality or even specific address of Georgian immigrants. სწორედ ამისით ვიმყოფებით, ჩვენ აქ გვინდა მთავრობას ვურჩიოთ შეამციროს ის მოთხოვნები, რომელსაც ის უყენებს ქართველ ემიგრანტებს, ის ინფორმაცია, რომელიც თქვათ არ არის საჭირო, არ უნდა მოითხოვებოდეს მათგან, რადგან ეს ამცირებს მათი მონაწილეობის შანსს არჩევნებში. We had a very good meeting today with EU representative just to see whether there was some kind of treaty either pending or in place that asked the Georgians to prove the residency of their immigrants. And the EU rep said no, there's no, you know, that's the responsibility of the host government to determine legality or illegality, not the Georgian government. Absolutely.
ჩვენ დღეს ძალიან კარგი და ინფორმაციული შეხვედრა გქონდა, სადაც დავადგინეთ, რომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ადამიანი არის ლეგალი თუ არალეგალი, ეს არის იმ მასპინძელი ქვეყნის პრობლემა, რომელშიც ის იმყოფება და არა ჩვენი მთავრობისა, რომლის მთავარი მიზანიც არის მისი მონაწილეობის უზრუნველყოფა არჩევნებში. So we're here to try to appeal to the Georgia government to remove these fairly restrictive requirements and so that we can really have more participation, and more participation will produce a more representative government, and a more representative government produces a more legitimate government. ჩვენ სწორედ ამიტომ იმყოფებით აქ, რომ თავრობას ვურჩიოთ, შეამციროს მოთხოვნები ამ ადამიანების მიმართ, საუბარია ინფორმაციულ მოთხოვნებზე, რაც თავისთავად გაზრდის მათ ჩართულობას არჩევნებში, მათი დიდი ჩართულობა არჩევნებში კი თავისთავად გამოიწვევს უფრო ლეგიტიმური და ქმედუნარიანი თავრობის არსებობას. თუ ქონდათ უკვე შეხვედრა თავრობის წარმომადგენლებთან? Did you have any meetings with representatives of government? Georgian government. Not yet. We've made some requests and we're waiting. Hopefully we will be able to get some meetings to have an explanation on why they need this information. We understand why they need it here but not abroad. Barring that, we will I have an American lawyer here working with mm-hmm. a Georgian lawyer and we will make a formal request through legal channels. Okay. ჩვენ უკვე მიმართეთ რამდენიმე ორგანოს, მაგრამ ჯერ არ მიგვიყია მათგან პასუხი. რა თქმა უნდა, ვაპირებთ შეხვედრას მთავრობის წარმომადგენლებთან და პირველ რიგში გვაინტერესებს მათგან რატომ ითხოვენ, თქვა, ამ სახის ინფორმაციას. ჩვენ გვყავს ამერიკელი ადვოკატი ჩამოყვანილი, რომელიც ქართველ იურისტთან ერთად გადის კონსულტაციებს და შეეცდება უფრო კარგად ჩაიხედოს ქართულ კანონმდებლობაში. In addition to that, I had a meeting with Congressman McDermott who introduced the Georgia Democracy Act before I came, and he has asked me to keep him informed about what kind of progress we can make to help register constituents, not only his but the ones in New York and other places where a lot of Georgians are. მე მქონდა შეხვედრა კონგრესმენებთან, რომლებმაც წარმომიდგინეს დემოკრატიის აქტი და მქონდა კონსულტაციები იმის თაობაზე, თუ როგორ შეიძლება გაუმჯობესდეს ამ მხრივ საქართველოში კანონმდებლობა და სიტუაცია. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. ფაქტობრივად ერთად თქვენზე არის დამოკიდებული ქართველი ემიგრანტები შეძლებენ თუ არა არჩევნებში მონაწილეობას, როგორც ვთქვი. Thank you very much for being our guest and a lot of depends on you. Thank you. Participating of immigrants in our Thank you. I wish you success. And you too in your elections. We'll be following your progress. Excellent. we'll keep you informed. Absolutely. Thank you. დღეისათვის სულ ეს იყო მატრიცის დასრულებისთანავე კი მეცხრე ოქის ეთერში ვასილ მაღლაფერიძის კონსილიუმი, რატია მაღლობელთან და პაატა ვეშაპიძესთან ერთად. ნახვამდე გეშვიდობებით. მადლობა.